სავიზო მიმოსვლა ჩვენთვის არის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი და ტყუილად არ ქვია ამას ინტეგრაცია, იმიტომ რომ ეს არის ინტეგრაცია ევროპულ ოჯახში და ეს არის ერთ-ერთი მთავარი ინსტრუმენტი მათთან გაერთიანებისთვის. მათ შორის, ვთქვათ, ოჯახების გაერთიანებისთვის არის მნიშვნელოვანი. ჩვენ ვიცით, რომ 1 მილიონი ადამიანი ემიგრაციაში იმყოფება და უვიზოს წართმევა პრინციპში ამ ადამიანების დაშორებას ნიშნავს. ჯანდაცვის კუთხით არის უმნიშვნელოვანესი, როდესაც ადამიანები სამკურნალოდ მიდიან, განათლება, ასევე შრომითი მიმართულებით, იმიტომ რომ სეზონურ სამუშაოებზე უამრავი ადამიანი მიდის და პრაქტიკულად ჩვენ ამით ევროპულ პერსპექტივას ვკარგავთ, რაც ცხადია, მთელი ამ საპროტესტო წინააღმდეგობისთვის მნიშვნელოვანი არის, მათ შორის ვთქვათ რეჟიმის ტყვეებისთვის, იმიტომ რომ თუ ჩვენ ეს პერსპექტივა დავკარგეთ, მაშინ გამოდის, რომ ათწლეულობითაც შეიძლება, რომ ამ გზას ვეღარ დავბრუნდეთ. ამიტომ გზა პრინციპში რეჟიმის ტყვეების თავისუფლებისთვის, საქართველოს დამოუკიდებლობისთვის გადის დღეს ზუსტად აი ამ უვიზოს დაცვისაკენ. ამიტომ ყველას მოვუწოდებ, რომ ხვალ გამოვიდეს და ერთად დავიცვათ უვიზო.